ადამიანები, რომლებმაც 2000 წელი საკუთარი ჭერის გარეშე გაატარეს. Ყველა დევნილი დაბრუნდება თავის სახლში, შეიძლება ეს მოხდეს პირად უფრო მალე, ვიდრე ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გონებით და ჩვენი ანალიზით გარკვეული გაცვლა გავაკეთოთ. Რა არის საჭირო იმისთვის, რომ მათ საკუთარ ქვეყანაში თავი კვლავ შინიგრძნონ? Dar როგორ მიმდინარეობს დევნილთა განსახლების გრძელვადიანი პროცესი? Ნახეთ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე. Ირმა ჩუბინიძის ტელებლოგი. Მოქალაქე დევნილი.